ცენტრალური საარჩევნო კომისია აგრძელებს საარჩევნო პროცესში ტექნოლოგიების დანერგვის უმნიშვნელოვანეს პროექტებს და ეხლა დღეს ხელი მოაწერეთ საერთაშორისო ვენდორ კომპანია სმარტმატიკთან კონტრაქტს ხელი, რომლის მიხედვითაც 2 აპრილის შუალედურ არჩევნებზე ასევე გამოიცდება ტექნოლოგიების საარჩევნო პროცესში ყველა ჩართულ მხარესთან ერთად შეფასდება ამ ტექნოლოგიების წარმატებული თუ წარუმატებელი პლუსები და მინუსები და ამის შემდეგ კიდევ ერთხელ გვექნება ჩვენ ხელთ საშუალება, რომ ყველასთან ერთად ვიმშილოთ, რა ტიპის ტექნოლოგიები არის საჭირო საქართველოს საარჩევნო პროცესისთვის, იმ მიზნის მისაღწევად, რასაც ქვია საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი გამჭვირვალე შეშმარიტი არჩევნები. We are proud to work against Smartmatic and Cec together this time. We are resigning again a contract for this election in Batumi. The last year we had two successful elections, and this time we will try to establish new election with our technology and prepare for the future election here in Georgia.